შეიძლება რაღაც კითხო. ამაზე უკრავ? უკრავ? კი. შეიძლება მეც დაუკრა. თუ ისწავლი, დიახ. ახლა არა. ვერ შეძლებ. რატომ? მე მგონი შენთვის დიდია. მაგრამ Sana büyük kalacak gibi ama საერთოდ არა, შეხედე. აბა, რა მოხდა? მახლა დაკვრა არ მინდა. კარგი, კარგი. აზრად რაღაც მომივიდა. რა? Şu elim biraz და ხელმა ცოტა გამიაროს და Ben sana საზზე დაკვრას გასწავლი. მართლა? მართლა. კარგი, მოვილაპარაკეთ. მაგრამ ხელმა მალე გაგიაროს, კარგი? Lütfen. კარგი. ნევა? ხელზე რა გჭირს? საშიში არაფერია, დავიწვი. როგორ თუ საშიში არაფერია? ვერ ხედავ, გაწითლდა. სამზარეულოში ასეთი ხდება. ვერაფერს იზამფერღათ. ერთი წუთით ნევა. თუ სითხე დაგროვდება, კლინიკაში უნდა უჩვენო. არა, მაჩვენე ხელი მომეცი. მომეცი. გისმენთ ბატონო ალფ, რამე გინდოდათ? უკვე აღარ. შეიცვალა. Bu da iyice რაღაც değişti ha. პათოსურია. Artistlikler bir şeyler. ფერღათ საჭმელი გაცივდა. მიდი, მომსახურება არ ალოდინო, წადი. ნება. ცომს რაღაც დაემართა. საერთოდ დაიშალა. ვერ ხვდები. იმ რეცეპტით მოვამზადე, რომელიც მომეცი საყვარელო. არ მესმის ასე რატომ მოხდა? არა მეგობარო. თუ ეს ცომი ჯიუტია, მე უფრო ჯიუტი ვარ. ცომი გამოვა. გამოვა, დაეწყობიდან არ გამომიყვანოს. არა საყვარელო, ვისთვის უნდა მოვამზადო? მანტი მომინდა. ჩემთვის მოვამზადებ, დანარჩენს მაცივარში შევინახავ, არა? რა მღელვარება? არ ვღელავ ნევა. კარგი, კარგი, მიდი, ხურმულს ვკიდებ, კარგი, უამრავი საქმე მაქვს. ისედაც კისერი მომეღრიცა სანამ გელაპარაკები. კარგი საყვარელო, კარგი. მიდი, შევხვდებით, კარგად. ღმერთო. სულ ფქვილში ვარ. მოიცადე. რა თქვა? ასე აბრტყელებ, შემდეგ აბრუნებ და ოდნავ ასე აბრტყელებ. აი ხედავ არ გამოდის. შემოდით. ჰაი, ალა. ისევ შენ ხარ? დიახ, მე ვარ, ჩემი ნახვა არ გიხარია? არა, მიხარია, მაგრამ როცა დაგინახე, გავოცდი. საყვარელო, არ უნდა გავოცდე ახლა ხომ? მეზობლები ვართ. მართალია. უბრალოდ მოვედი, მენახა რას აკეთებდი. კარგად მოიქეცი. კარგად მოიქეცი. რას ვაკეთებ? არაფერს. ანუ დილიდან არაფერი შეცვლილა. ასეც კარგად ვარ. აქ ასე მოწყენილი იქნები? აი, ალ, ჩემ სახლში კომფორტულად ვარ. თუ არაფერს აკეთებ, წამომყევი. სად? შენთვის სიურპრიზი მაქვს. აი, ალ, მართლა მისმინე, ახლა თამაშის ხასიათზე საერთოდ არ ვარ. გამუდმებით ჩივილი, გამუდმებით ჩივილი. ერთხელ მაინც მომისმინე. კარგი, მითხარი, რა სიურპრიზია? სიურპრიზებზე არ ამბობენ. წინააღმდეგ შემთხვევაში სიურპრიზი აღარ იქნება. ხო, ქალბატონო. ჩემო ანგელოზო, მოვედით. სად დაიკარგე შვილო? მოწყენილი ხარ, ალფიც მოწყენილია. ყველას ასეთი სახე აქვს. ნაყინი ადამიანს აბედნიერებს. Hiçbir şey yok. განსაკუთრებით თუ ეს ნაყინი ჩემ ანგელოზმა მოამზადა. მსოფლიოში ბედნიერება გარანტირებულია. მოდი შვილო, ნაყინი აიღე. გემრიელად მიირთვით ბატონო ალფ. ნევა. თქვენ ისნე მართვით. ნევა, ერთი წუთით. Nasıl yap? როგორ დაიწვი? ჩაფიქრებული ვიყავი. ყველაფერმა გაიარა, არაფერია. Biraz kal. დღეს ოდნავ უხეშად მოვიქეცი. ბოდიში. Özür dilerim. ბოდიშს მე ვიხდი. უკეთესია ქორხანთან ჩემს გამო არ გეჭღუბათ. არა ძვირფასო, ეს რა შუაშია. Görmedim adamı yaptı. ვერ დაინახე ამ ადამიანმა რა ქნა? მისი პრობლემა მე ვარ. მაგრამ თქვენი შეყვარებული ასე არ ამბობს. რა? ვინ? Kim benim kız arkadaşım? ჩემი შეყვარებული ვინ არის? ეჯე? კარგი. Neva bir dakika. ნევა, ერთი წუთით. Ecem ეჯემ რა გითხრა? თქვენზე ნერვიულობს. და მართალია. ჩემს გამო ისედაც რამდენი რამ შეგემთხვათ. Bu yüzden ჩემთან რატომ არ მოხვედი? Ben sizi rahatsız etmek შეწუხება არ istemedim. მინდოდა თანაც. არ გჭირდებოდით. Bana ihtiyacınız da yoktu zaten. Neva Ece benim kız arkadaşım. ნევა, ეჯე ჩემი შეყვარებული არა. ვალდებული არ ხართ რამე ამიხსნათ. ახსნა არ არის. თუნებას მომცემ დავასრულებ. ვალდებული არ ხარ ჩემს გამო ვინმესთან პასუხი აგო. ეჯე olur. შეიძლება ეჯე იყო, ან ვინმე სხვა. უმნიშვნელოა, რაც არ უნდა იფიქრონ, დაიფიქრონ. Bizi ის რაც ჩვენ შორის ხდება, მხოლოდ ჩვენ გვეხება. კარგი? ხელი როგორ გაქვთ? Nasıl oldu? Elim iyi. ხელი კარგად მაქვს. Merak etme. არაფერი. მაგრამ ასე არ შეიძლება. ნაყინი დნება. დიახ, ნაყინი დნება. Şey yedik ben უნდა şuna ვნახო bir ნაყინი bakayım. როგორია. ნახავ. Bakayım. კარგი. Çok değil. ძალიან დადნა. დაიგვიანე ჭკვიანო. მშვენივრად იცი რა უნდა ჭამო. ძალიან გემრიელი ნაყინია. ხომ გითხარით რომ ბედნიერები იქნებოდით? იცი, ამ მანტების გამო არც მისადილია. ასეა? მართლა. გემრიელად მიირთვით. დაილოსო შენი ხელები. შენის ნებართვით. ვიწყებ. დაილოსო შენი ხელები. გემრიელად მიირთვით. გაჩერდი ბერკ. გაჩერდი, ასე ვერ მოგექცევი. Yapamam daha fazla. სიმართლე გითხრა, ზრდილობის გამო კიდევ ერთის ჭამას ვაპირებდი, მაგრამ ჭამა შეუძლებელია. მართლა. ძალიან დიდ ბოდიშს გიხდი. ძალიან მინდა გისაყვედურო. ჩემი მანტი როგორ არ მოგწონს, მაგრამ მართლა ძალიან ცუდია. Çok kötü. არა უშავს, არაფერია. დაილოცო შენი ხელები. Gece kahvaltısı. საღამოს საუზმე. წავა. შეიძლება? შეიძლება. Bahçeden taze ახალი პომიდორი ბაღიდან მათთან ერთად ცხიმიანი ყველი, არ ვიცი, კვერცხი მაგალითად. მაგარი იქნება, ღმერთო, ძალიან კარგი იქნება. კარგი, მიდი, ავიღებ. ამას ავიღებ. კარგი, კარგი. დანარჩენს მივხედავ. ბერკ, ბოდიშის სურვილი კვლავ არ გაცხადდა. Yağmur. იამურ, Yemek için საჭმელი მხოლოდ მიზეზია. Ben sen ne zaman? დროი შენთან გატარება მომწონს. ჩაი? ჩაი დავლიოთ? დავლიოთ, რა თქმა უნდა, დავლიოთ. ყურულს მოკლავს. დიახ. მაშინ, მაშინ ჩაის მოდუღებაში დაგეხმარები. კარგი, ჩაი მოვადუღოთ. რა ვქნა? ასე მოვიქცევი. ეს ავიღოთ, ჩაი გავაკეთოთ. Çay yapalım. გავაკეთოთ. Hoş geldiniz efendim. კეთილი იყოს მობრძანება ბატონო. მადლობა. ემირ, ჩემო სულთანო. სად იყავი? საღამოს გაქრი და დილას არ იყავი. ამ დრომდე რას აკეთებდი? Gündem ძალიან ბევრი რამ მოხდა და გადავწყვიტე biraz ayak altında ოდნავ გვერდით გავსულიყავი. როგორც ყოველთვის. იმის მაგირვათ, რომ ოჯახს გვერდში დადგომოდი, გაქრობა ამჯობინე. Yapma. არ გინდა დედა. Zaten biliyorsun. ხომ იცი ადრე თუ გვიან ცნობილი გახდებოდა. Ayrıca თანაც ყურადღება არ მიაქციო, რასაც ამბობენ. Senin kudretin შენი ძალები ყველა ამ ადამიანს ეყოფა. ერთად უნდა ვიყოთ და უფრო, ვიდრე ზოგადად. Ben her ყოველთვის შენ გვერდით ვარ. Sen merak etme. არ ინერვიულო. მართლა. ეჯეს ველაპარაკე. მახლა ფონდში ერთად ვიმუშავებთ. ორგანიზაციაში მხარს დაგვიჭერს. Hayret. აი ეს მესმის. Vakıf senin ფონდი ailen. შენთვის ოჯახივითაა, გარედან არავის იღებ. რადგან ეჯი აიყვანე, ანუ ძალიან დიდი შტაბეჭდილება მოახდინა. ასე ვთქვათ, მომეწონა. ამის წყალობით შესაძლებლობა მექნება უკეთ გავიცნო. ცხოვრება. ვინ იცის რა მოხდება? Zekana hayran. შენი ჭკუით აღფრთოვანებული ვარ, ქალბატონო თურქან. Alo. სიახლეები ნახე? არა, არც მე ვიცოდი. აღმოჩნდა ალფის ცხოვრებაზე არაფერი ვიცოდი. დურუ. დღეს რაღაც დრომის გვერდით ვიყავი. მის ცხოვრებაში ერთი ქალი და მისი შვილია. ჯერ არ ვიცი ვინ არიან, მაგრამ გავიგებ. ყველაფერი ძალიან რთულია. მოყოლაც არ გამოვა. მეც არ მესმის. ქალს ვიღაც ხალხთან პრობლემები აქვს, მაფიას გავს. ეს ხალხი ალფსაც პრობლემებს უქმნის. O kadın. ეს ქალი ნევა. თუ გავიგებ ვინ არის, ალბათ ყველაფერს მივხვდები. ბატონო ალფ, ნევა? თქვენთან დალაპარაკება მინდოდა. რა თქმა უნდა, შემოდი. რა მოხდა? ჩემი საქმე არაა, მაგრამ ქალბატონ სეილანს დაელაპარაკებით ბატონო ალფ. ვფიქრობ, ძალიან ცუდად გამოიყურება. ის რომ ისევ ჩამოსცილდით, მაშინ როცა ურთიერთობები დაგილაგდათ, ძალიან აწუხებს. ნება გთხოვ. იქნებ მისგანაც მოისმინოთ, რა მოხდა. იქნებ ყველაფერი ისე არაა, როგორც გონიათ. ეს რას ნიშნავს? რამე იცი? არა, იმიტომ არა, რომ ვიცი უბრალოდ. ისტორიას ორი მხარე აქვს. დედისგან ეს ისტორია არასოდეს მოგისმენიათ. ვფიქრობ, დედას ზურგი მხოლოდ იმის გამო არ უნდა აქციოთ, რაც მამისგან მოისმინეთ. ეს ისტორია მე გამოვიარე ნება. მოსმენა არ მჭირდება. ბატონო ალფ, ცხოვრება ძალიან ხანმოკლეა იმისთვის, რომ საყვარელ ადამიანებზე უარი ვთქვათ. ოჯახიდან მხოლოდ დედა დამრჩა. მინდოდა დამყოლოდა და ღმერთმა ნება გამომიგზავნა. მშვენიერია ერთმანეთი იპოვეთ. ასეა. ვფიქრობ ამ ცხოვრებაში ვინმე საიმედო ყველა სჭირდება, ვისი იმედიც ექნება. ბერკ, ნევაზე ძალიან ნერვიულობ. ქორჰანთან ყველა პრობლემა მოგვარდა რა. Yani ქორჰანს სხვა პრობლემები აქვს. şimdi Alp'e bulaştı ortalık. ახლა ალპს მიადგა და ყველაფერი საბოლოოდ აირია. Yok yok merak არა, etme. არა, არ ინერვიულობ, Biz მიუხედავად. halledeceğiz. Zaten ალფი არ დაუშვებს, რომ ნევასა და ჰაიალს რამე შეემხეს. Neva'nın yaptığı იმის bunca შემდეგ, şeyden რაც sonra. ნევამ გააკეთა, Neva gerçekten çok მართლა cesur. ძალიან გაბედული ქალია. ნევამ ალფისთვის რა გააკეთა? Yani ალპს Alp çok zor ძალიან zamanlardan რთული პერიოდი აქვს, ხომ იცი? ალბათ გაზეთებში წაიკითხე. დიახ. Bu süreçte იმ დროს Neva hem ნევა Alp'in hem მუდამ Seylan ალფისა და teyzenin yanında დეიდა oldu. სეილანის გვერდით იყო. Yağmur bu dönemde იამურ, kim kime ასე yakın დროს yapar? ასევე ვინ მოიქცევა თუ ღმერთი გწამს. მართალია. რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს ალფმა და ნევამ, ერთმანეთს პრობლემები გაუზიარეს. ერთმანეთს კარგად უგებენ. Evet, evet. დიახ, დიახ. Ya alakasız olacak ama მაგრამ იქნებ güzel bir kahve içsek. He? გემრიელი ყავა დავლიოთ. კარგი, კარგი, მოვამზადებ. თურქული ყავა შაქრის გარეშე. Aynen öyle. ზუსტად. კარგი, ახლავე მოვიტან. რატომ? არა, არა, გაუმკლავდები, ახლავე მოვალ. ალფ. Yıllar sonra karşıma წლების შემდეგ მოხვედი. hayatıma girdin. ჩემ ცხოვრებაში შემოხვედი. Anne ben sana დედა, hiçbir şey არაფერი sormadım ama მიკითხავს, şimdi მაგრამ soracağım. ახლა გკითხავ. Beni niye terk ettin? რატომ მიმატოვე? კეთილი იყოს მობრძანება ბატონო. მადლობა შვილო. İyi akşamlar. საღამო მშვიდობისა. Ha, Türkan Hanım. რა მოხდა Görüşmeye ქალბატონო demek yok თურქენ? mu? კეთილი იყოს მობრძანებასაც არ მეტყვით. არა. შეხვედრას ვერ მოგიწყობ, როცა ოჯახი თვალწინ მენგრევა. მაპატიე. Biraz abartmıyor ხომ musun? არ აჭარბებ თურქენ? Evet tamam. დიახ, კარგი, საშინელი შემთხვევა გამოვიარეთ, მაგრამ ჩვენი ოჯახი არ ინგრევა. Basın yakında. პრესა რამდენიმე დღეში ინტერესს დაკარგავს და მალე ყველა დაივიწყებს. შენ დაივიწყებ? შეიძლება სხვებს დაუმალო, მაგრამ ყველაფერს ვხედავ. ვხედავ ამ ქალს, როგორ უყურებ, როცა ჩნდება. Yeter artık. კმარა, Türkan თურქენ, კმარა. Ya yeter ne istiyorsun? ჩემგან რა გინდა? Bugüne kadar ნუ თუ რაც გინდოდა ამ დღემდე ყველაფერი არ გავაკეთე. მითხარი შვილი მიმეტოვებინა გავაკეთე. მითხარი დედასთან დამეშორებინა დავაშორე. შენს გამო ცუდი ადამიანი გავხდი. ცუდი ადამიანი ჩემს გამო გახდი, არა? დიახ, შენს გამო. რა გინდა? აქ ვარ, შენს გვერდით. თუ ჩემს გვერდით ხარ, თავს უკვე 30 წელი მარტოდ რატომ გრძნობ? უკეთესი იქნება თუ ამ რეალობასთან ცხოვრება შეეჩვევი თურქენ. რადგან მე უკვე დიდი ხანია მივეჩვიე. წარსულში ბევრი შეცდომა დაუშვი. შენზე ვერ ვზრუნავდი. ვინ აღმოკვდი. მაგრამ შენს მიტოვებას არასოდეს ფიქრობდი. უარი არასოდეს მithქვამს. ნუ თუ ამის გაკეთება შემიძლია. ჩემი ერთადერთი ხარ. მაშინ მამასთან რატომ დამტოვე? ალკოჰოლის გამო. ძალიან ბევრს ვამდი. ალკოჰოლის პრობლემები უნდა მომეგვარებინა. უნდა მემკურნალა, გონს მოვსულიყავი. ჩვენს გამო. შენს გამო. სანამ არ გამოვკეთდებოდი, მამა შენს შენთვის უნდა მოეარა. მოვილაპარაკეთ, მაგრამ ვერ შევძელი. ძალიან მომენატრე, მინდოდა რომ გვერდით ყოფილიყავი. როცა წამოყვანა შევეცადე. შენი თავი არ მომცა. არ მაჩვენა. ვემუდარებოდი. მართლა ვცდილობდი, მაგრამ მითხრა რომ თუ თქვენთან კიდევ ერთხელ მოვიდოდი, ფსიქიატრიულში გამომამწყვდევდა. შემდეგ ქალაქიდან წასვლა მაიძულა. ის ფული ძალით მომცა. რომ აქედან წავსულიყავი. აღება არ მინდოდა. წინააღმდეგობას ვუწევდი. მაგრამ ყველაფერი ძალიან ცუდად იყო. არ გამომივიდა ალფ. დიდ ბოდიშს გიხდი. ბოდიშს გიხდი, რომ შენთვის კარგი დედა ვერ დავდეგი. პა რა სკე ვი ი შე ი ე ჩორ პ ს მუ სი კა მუსაკა. სიურპრიზი. როგორ? როდის? იამურთან ერთად ვისწავლე, რომ შენთვის სიურპრიზი გამეკეთებინა. ძალიან ბედნიერი ვარ. იამურს ცალკე დაველაპარაკები. რა თქმა უნდა, ბევრს მეცადინეობდი. სკოლაში წასვლაც ძალიან მინდა. საუკეთესო სკოლაში გაგიშვებ. მინდა ძალიან კარგი ცხოვრება გქონდეს. კარგი, მითხარი. როცა გაიზრდები, რა გინდა გამოხვიდე? რადგან უკვე გავიზარდე, პრინცესა ვეღარ ვიქნები. ჩემთვის ყოველთვის პრინცესა იქნები. შეიძლება ექიმი გავხდე. ჩემმა შვილმა დიდი რამ მოისურვა. ძალიან ბევრი ნაცნობი ავადმყოფი მყავს. ამიტომ ექიმი გავხდები, რომ გავკურნო. ყოჩაღ. ჩემო ანგელოზო, კარგად ხარ? თუ ცუდად ხარ, შემიძლია დავწერო. მართლა? კარგი შვილო. კარგი შვილო, მიდი დაწერე. ოთხშაბათი. კატლეტი, მაკარონი. მაკარონი. ალფ. თათვირზე მოხვედი? ხო, ძმა. შენ რას აკეთებ? ქაღალდები. ამაზე არ იფიქრო. როგორც ჩანს, Bu ამერიკელების საქმე უსიამონება შეგიქმნეს. ასე ჩანს, მაგრამ როგორმე მოვაგვარებ. დარწმუნებული ვარ, მოვაგვარებ. როგორ ხარ? ქალბატონი სეილანი როგორაა? კარგად ვარ ძმაო. მადლობა. ჩვენ შორის რაც არ უნდა მოხდეს, მართლა ძალიან მეწყინა. Geçen რაც yıl გუშინ olanları მოხდა, gerçekten çok üzüldüm. იმედია მოვაგვარებთ. Umarım ასე არ არის. halledersiniz. იმედია. Ben kaçar. ჯავრბი ვარ, შეხვდებით. რა ხდება ემერ? თათბირზე არ დარჩები? Dışarıda çok კომპანიის önemli bir toplantım var. საზღვრებს გარეთ ძალიან მნიშვნელოვანი თათბირი მაქვს მამა. ვერ გავაცდენ. Güzel. კარგი. En zor. ყველაზე რთულ დროს ყოველთვის Ortadan kayboldu. ასექრები. კარგი. Mecburen იძულებული ვარ მამა. Kolay წარმატებები. gelsin. Eline ხელზე რა გჭირს? Yok. არაფერია. Bu gergin tablo. იმედია თათბირზე ასე დაძაბული არ იქნები. Adamları ხალხს უნდა sorumlu- დავაჯეროთ, რომ პრობლემები არ bizim გვაქვს. kenetlenmiş ყარი bir aile ოჯახი ვარ. olduğumuza inandırmamız იცი არა? gerekiyor. Biliyorsun değil mi? Biz თუ თავად დავიჯერებთ, Onları da მათაც inandırırız დავაჯერებთ Kasım Bey. ბატონო ქასი. Merak etme. არ ინერვიულო. Toplantıdan sonra bir yere თათბირის შემდეგ kaybolma. არსად გაქრე. Senin ნორმალურად için doğru düzgün დავილაპარაკოთ. konuşalım. კარგი. ბატონო ქასიმ, კეთილი იყოს მომბრძანება. მადლობა. Hakan. დაბრძანდით. ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა. გასაგებია? 1, 2, 3. 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. სულ ესა, გასაგებია? 1, 6, 7, 5, 4, 3, 2, 1. 5. დედა სულთან აქ რას აკეთებ? Ne yapıyorsun burada? მითხარი. ფერჰად, შენ სანახავად მოვედი შვილო. სახლში დაბრუნდი. აქეთ იქი ცხოვრება არ შეიძლება. ასე ცხოვრებას სანდამდე აპირებ. Gördün mü? შენი შვილი დაინახე, სანამ დედამისი რესტორანში მუშაობს, საწყალი გოგო ცდილობს რამით დაკავდეს. ჰაიალს და ნელას სახლში წაიყვან, არა. O zaman beni de მაშინ bekleme არც boş მე yere. დამელოდო. Kızım ben de შვილო, seni შენ გეძებდი. Ya içeride შეგივით მომწყინდა, ჩემო ანგელოზო, აქ ვითამაშებ. კარგი, შენთვის ძალიან გემრიელი საჭმელი მოვამზადე. მიდი გაიგეცი, ნახე, თეფშზე რა გაქვს. კარგი, მიდი გაიგეცი. Senin kaderin kendinle baş შენი başa ბედი მარტო ცხოვრებაა ქალბატონო სულთან. ფერჰად, ასე არ გინდა შვილო. დედას ამ ქალის გამო ტოვებ არა? კარგი. დედა სულთანმა ასე რატომ თქვა? Evi terk სახლიდან წამოვედი და ცოტა ვიჩხუბე. Niye რატომ იჩხუბეთ? ნუ თუ ჩემს Benim გამო. yüzümden mi? olması gerekiyor. ის მოხდა რაც უნდა მომხდარიყო, ამაზე არ იფიქრო. ოზლემ, რამდენიმე საათით ერთი საქმე გამომიჩნდა. შეგიძლია ხელი დამაფარო. Olur olur merak etme. კარგი, არ ინერვიულო, მადლობა. ამან შეიძლება ჩვენი კომპანიის რეპუტაცია დააზიანოს. არ გვინდა რომ რამემ ჩვენს პარტნიორობას ჩრდილი მიაყენოს. ამბობს არ უნდა რომ ჩვენს პარტნიორებს რამემ ჩრდილი მიაყენოს, მაგრამ რაც ახლა ხდება, კომპანიის რეპუტაციას ავნებს. არა, გადაუთარგმნე. Çevirir misiniz? მისმინეთ. Bakın biz პიარზე მუშაობა უკვე დიდი ხანია დავიწყეთ. yani bu ამ basit olay უმნიშვნელო çok მოვლენას zamanlı მალე დაივიწყებენ. unutulacaktır. Ama herkes მაგრამ ყველა ჩვენ საერთაშორისო ve პარტნიორობაზე uluslararası ილაპარაკებს. işbirliğimizi konuşuyor olacak. ჩვენი პარტნიორები ძალიან დაიბნენ. Anlaşılan. ვნახოთ, როგორ გამკლავდებით. Çıkacağız. ინვესტიციების საპასუხოდ ნაცვალგება უნდათ და მართლები არიან. უკაცრავად, Excuse me. ბოდიში. Sorry. ქალბატონო ეჯე, შეგიძლიათ რასაც ვიტყვი გადაუთარგმნოთ? რა თქმა უნდა. Bizim ჩვენი კომპანია ბევრად დიდია, ვიდრე birkaç magazin არაც haberinden çok daha სიახლეებში büyük და bir şirket. გაზეთებში წაგიკითხავთ. ვფიქრობ, ჩვენთან Bu yüzden სწორად bizimle ამიტომ çalıştığınızı მუშაობთ. düşünüyorum ben. ჩვენი ძველი დამსახურებები, ჩვენი ისტორია ყველასთვის ცნობილია. ჩვენი კომპანიის რეპუტაციასა და ბაზრის ციფრებზე აღარაფერს ვამბობ. ამასთან დაკავშირებით მინდა შეგახსენოთ, რომ აპირებთ თურქეთის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული კომპანიის პარტნიორები გახდეთ. ამ მომენტში მხოლოდ თქვენი ნდობა გვჭირდება, ზუსტად ისევე, როგორც ჩვენ გენდობით. რა თქმა უნდა, ამ ბიზნესის დასრულებაზე არ ვფიქრობდით. პარტნიორობის შეწყვეტაზე არ ფიქრობდნენ. უბრალოდ გვინდა რაღაცეები განვიხილოთ, სანამ სტამბოლიდან წავალთ. უბრალოდ უნდათ სტამბოლის დატოვებამდე ყველაფერი დააზუსტონ. მადლობა. Thank you. მადლობა გაგებისთვის. დოკუმენტები მოვამზადე უფროსო. შეგვიძლია ქმედება მაშინ დავიწყოთ, როცა ისურვებთ. კარგია. ბატონო ქარხან, ემირ ქარაჰუნი მოვიდა, გელოდებათ. აიღე შვილო, ჩემს კაბინეტში გაიტანე. უფროსო მანქანებთან მივდივარ, რომლებიც გადატანას მიხედავენ, რამეს მეტყვი? პატარა შეცდომაც არ მინდა. თავი აჩვენე. ბატონო ემირ, კეთილი იყოს მობრძანება. მადლობა. კარგი მანქანა აჩქარია. მოგიხდებათ. მოგსვამთ? ლამაზია. სახეზე რა დაგემართათ? ზოგადად ადამიანი ვარ, რომელიც ძალადობის წინააღმდეგია, მაგრამ ზოგჯერ, როგორც ამბობენ, ცუდ ადამიანებს ხვდები და არასასურველ შედეგებს იღებ. წავიდეთ? როგორც იტყვით, გთხოვთ. როგორც ჩანს, მუშაობისას გართობა გიყვართ. დიახ. თუ გინდათ, ვითამაშოთ. გთხოვთ. შეიძლება. უკაცრავად. ქულა არ ითვლება, მაგრამ ცუდი არ ხართ. დრო რთულია, ბატონო ქორხან. თუ ყველა საქმეში ასე იქცევით. სწორი მიზნისთვის კარგად უნდა დაგეგმო. საქმეს სერიოზულად ვიღებ. მართლა მანქანები უკვე ჩასატვირთ პუნქტთან დიდი ხანია წავიდნენ. მშვენიერია. საქმის მიმართ თქვენი პროფესიონალური მიდგომა მომწონს, ბატონო ქორხან. თანაც ის, რომ გაზეთებში დაწერილი სიახლე არ სახსენეთ. Benim için çok pozitif bir durum. ჩემთვის ძალიან დადებითი მხარეა, ძალიან ხანგრძლივი პარტნიორობა გვექნება. მეც ასე ვფიქრობ. Sizinle iyi bir კარგი პარტნიორობა გვექნება. ჩვენ საქმის მიმართ მხოლოდ ფაქიზი მოპყრობა არ გვაერთიანებს, არამედ გართობის ინტერესებიც. დიახ. Hadi bakalım. დაჯექი. Otur. İyi böyle. ასეც კარგად ვარ. Oğlum Annem დედამ bana her şeyi ყველაფერი anlattı მითხრა. baba. Ben მთელი bütün ბავშვობა çocukluğumu დედას annemi ველოდებოდი. bekledim. O gelmediği için onu ვადანაშაულებდი, suçladım. რომ არ მოდიოდა. Eğer annemsiz აღმოჩნდა, geçen çocukluğumu შენ ხარ იმის sen მიზეზი, რომ ჩემმა ბავშვობამ დედის გარეშე ჩაიარა. Beni nasıl satın გავიგე, aldığını როგორ öğrendim. მიყიდე. Bak oğlum ისმინე შვილო. Ben ყველაფერი შენს გამო გავაკეთე. ისევ რომ მომხდარიყო, იგივეს გავაკეთებდი. მართლა? Yine olsa yine ისევ რომ მომხდარიყო, იგივეს გააკეთებდი, არა? მაგრამ პირდაპირ გეტყვი. ამჯერად ფული არ გეყოფა. ალფ, გაბრაზებული ხარ, ვერ ხვდები რას ამბობ. გონს მოდი. შენს უკან ისევ მამა შენ იქნას. Hala babam duruyor.